ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია. FM 105.5-ზე. მოგესალმებით რადიო მსმენელებო, მე გახლავართ სოფია მშულდაძე. ეს კი გადაცემა საღვთისმეტყველო საუბრებია და როგორც ყოველთვის გადაცემას ტრადიციულად უძღვება ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. დაგლოცეთ მამაო. ერთმანეთ დაგლოცოთ. მამაო, ჩვენი მთავარი თემა რადიო გადაცემის არის თანამედროვე ქრისტიანების შესახებ და არსებობს მიმართება, როგორი არის მცირედ მორწმუნე, ულოცველი, ანგარებიანი, სასწაულების მძებნელი და უსიყვარულო. და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ აი ამ ყველაფერზე, როგორც თქვენ საუბრობთ, ვრცელი, სიღრმისეული, გააზრებული პასუხებით. აი პირველი კითხვა თქვენთან არის ასეთი, რომ თქვენ გამოაქვეყნეთ ასეთი ნააზრევი, რომელიც მინდა რომ რადიო მსმენელს გაუზიარო და თქვენ ამბობთ რომ არ ხართ პოეტი, თქვენ ქმნით ნააზრევს, ანუ ეს არის ფიქრი ადამიანებთან მიმართებაში და აი მინდა პირველი სტრიქონი წავუკითხო ჩვენს რადიო მსმენელს, რწმენის მალამო. მე აღარ მინდა თქვენთან ერთად ვიფიქროთ სუდზე, რწმენის მალამო სასოებით დავიდოთ წყლულზე. მხოლოდ სიყვარულს შეუძლია იზრუნოს სულზე, იესო ქრისტე გამოსახოთ გონიერ გულზე. მამაო, დავაკავშიროთ აი ამ პირველ კითხვასთან, მცირედ მორწმუნეობასთან და რას გვეტყვით? დიდი მადლობა სოფია, პირველ რიგში რომ მობრძანდით ამ კრიტიკულ პერიოდში და ჩემთან ერთად ცდილობთ საზოგადოებას ღმერთის შესახებ ესაუბროთ. ეს დიდი თანადგომაა ჩემთვის და მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. მადლობა თქვენ, მამაო. და შემთხვევით არ აგვირჩევია ეს თემა, მცირედ მორწმუნეობა და სათაური თანამედროვე ქრისტიანების შესახებ. აქავე დავძენ, რომ იესო ქრისტე გუშინ დღეს და ხვალ იგივეა, სულ თანამედროვეა ქრისტიანობა, თავარია ვიცოდეთ როგორები ვართ თანამედროვე ქრისტიანები. აი დღეს თქვენ გესმით ძალიან ხშირი საუბარი, ხან პოლემიკა და ადამიანები ორ ბანაკად იყოფიან, მორწმუნეები და მცირედ მორწმუნეები. ან ათეისტად არავინ არ აცხადებს თავს და არც არსებობს ათეისტი ადამიანი, იმიტომ რომ ყველა ადამიანი ესე თუ ისე თავისებური მორწმუნე მაინც გახლავთ. და აქ არის საინტერესო რა, რომ აი ჩვენ როცა ვამბობთ, რომ მე მორწმუნე ვარ, ან მორწმუნე ადამიანი, რომელ და როგორ რწმენას გულისხმობთ ჩვენ ამაში. სახარებაში როგორ წერია სარწმუნოების შესახებ. პირველი თავად მაცხოვარი რას ამბობს და შემდეგ მაცხოვრის ხორციელი ძმა იაკო მოციქული რას ამბობს. ძალიან საინტერესოა ეს და მინდა იმ ადამიანებმა იცოდნენ, ვინც თავის თავს მორწმუნედ მიიჩნევს. იოტის ოდენა რწმენა რომ მქონდეს და უთხრა მთებს გადადგებიან. ამას ამბობს იესო ქრისტე. იოტა არის ყველაზე მცირე ზომის ანბანში. ანუ ესე იგი ძალიან პატარა, ძალიან მცირე რწმენა, მდოგვის მარცვლის ხელაც არის ნახსენები. აი იმაზე კიდევ პატარა რწმენაც რომ მქონდეს, თები დაგვემორჩილებოდნენ, ხო? ესე იგი ჩვენ არა გვაქვს ძალიან მცირე რწმენაც კი. მოციქულებს მიმართავს ამას ქრისტე. და დღეს თუ მე ესე ვაცხადებ ამაყად, რომ აი მე ვარ ესეთი მორწმუნე, ცოტა უნდა დავფიქრდეთ ამ დროს. როგორია ჩვენი რწმენა? და როგორ და იყოს რწმენა, ამას უკვე იაკო მოციქული. ეს ერთადერთი ეპისტოლია აქვს იაკო მოციქულს და მხოლოდ იქ არის ეს სწავლება გადმოცემული. კარგად მინდა რომ ყველამ დაიმახსოვროს, რწმენა საქმეების გარეშე მკვდარია. მაჩვენე შენი საქმეები რწმენით და მე გაჩვენებ ჩემ რწმენას საქმეებით. როცა ადამიანი ამბობს, რომ ის არის მორწმუნე, მას საქმეები უნდა ახლდეს თან. რა არის საქმეები? რატო ვიძახი ამას, რომ აი თანამედროვე ქრისტიანები დღეს სამწუხაროდ არ ჩანან თავიანთი საქმეებით. კი, აცხადები, რომ აი მე აქ დავდივარ, ესა და ეს პიროვნება არის ჩემი მოძღვარი, ესეთი ვარ, ისეთი ვარ, სხვას განეკითხავს თქვენ ურწმუნოებო და ამ დროს მისი რწმენა საქმეების გარეშე არის მკვდარი. რა არის საქმე? ეს კარგად ამბობს იესო ქრისტე, აღვასრულე საქმე, ანუ რაც მამამ დამავალა. მაცხოვრის საქმე იყო და არის ჩვენი ცხონება, რომ ქრისტე მოვიდა რათა ადამიანი აცხოვნოს. მაცხოვარი ქვია იესო ქრისტეს, ხო? და ჩვენი პირველი საქმიანობა, საქმე არის სულის გადარჩენა, რომ მე უნდა გადავრჩე. ოღონდ მარტო არ შემიძლია გადარჩენა და უნდა დამეხმაროს ჩემი რწმენა იესო ქრისტეში და ქრისტეს სარწმუნოებამ უნდა მაცხოვნოს მე. მოკლედ ჩამოვაყალიბოთ. თუ ადამიანს ქვია მორწმუნე, მისი მთავარი მიზანი უნდა იყოს სულის ცხონება, სასუფეველში დამკვიდრება. და საქმეები კიდევ ამ რწმენიდან გამომდინარე
ყველა ქველმოქმედება, მოწყალების გაცემა იქნება, სნეულების მონახულება, მოგეხსენებათ, როცა ჩვენ ვისაუბრეთ მარხვის დაწყების წინ საშინელი სამსჯავრო იყო, როცა ქრისტე მოვა, ასე შეახსენებს მარჯვნივ მდგომებს და მარცხნივ მდგომებს ადამიანებს, რომ შიოდა და არ მაჭამეთ, სნეული ვიყავი და არ მანუგეშეთ, საპრობილეში ვიყავი და არ მომინახულეთ, უცხო ვიყავი და არ შემიწყნარეთ და ასე შემდეგ. ეს არის ყველაფერი რწმენიდან გამომდინარე საქმეები. აი ამ ყველა საქმეს თუ ვინმე რწმენის გარეშე აღასრულებს, ეს პატივმოყარეობაა, რომ მე მან ქება დიდება დაიმსახუროს. ყველა ქველმოქმედება უნდა იყოს გამომდინარე რწმენიდან. როცა ადამიანი დაეცა სამოთხეში, მან სიკეთის კეთების უნარი დაკარგა. და თუ უნდა რომ დაიბრუნოს სიკეთის კეთება და იყოს კეთილი ადამიანი, უნდა კონდეს მას ჭეშმარიტი ცოცხალი რწმენა. მამაო, ჩვენ ცირად მორწმუნე ადამიანებს და თანამედროვე ქრისტიანებს გვახასიათებს ნაკლები ლოცვა. მე მახსენდება თქვენი ქადაგება, რომ თქვენ ამბობთ, რომ ილოცეთ გულითადად. შესაძლოა იყოს ძალიან ცოტა სიტყვა, მაგრამ დიდი გული. იყოს სინანულზე მაღლა დგომა, თქვენ სისუსტეებზე მაღლა დგომა და შესაძლოა აი ამ ფრაზაში ორმა სიტყვამ უფალო შემიწყალე, შეცვალოს, რადიკალურად შეცვალოს სამყაროს მიმართება და ჩვენ კიდევ უფრო მეტად დაგვაახლოვოს ღმერთთან. აი ამაზე რას გვეტყვით? ლოცვა, როგორ უნდა შევძლოთ ლოცვა? ლოცვა იმდენად აუცილებელია ადამიანისთვის, რომ სახარებაში თავად იესო ქრისტე მოციქულებს ასწავლის. თქვენ კი ასე ილოცვიდეთ, მამაო ჩვენო და ასე შემდეგ. მე როგორც თანამედროვე სასულიერო პირი გავკადნიერდები და საჯაროდ განვაცხადებ, რომ ჩვენ არ ვიცით ლოცვა. ძალიან ბევრმა, მე ჩემ თავზეც ვიტყვი და მრევლზე, რომ არ ვიცით ლოცვა. ჩვენ კითხულობთ სიზარმაცით ხანდახან ლოცვებს, მაგრამ არ ლოცულობთ. წმინდა მამები გვირჩევენ, რომ თუ არ ლოცულობთ, წაიკითხეთ მაინც. მთელი ცხოვრება ჩვენ გვიჭირავს ხილში წიგნები, რომლებიც არის სახელმძღვანელოები. წარმოიდგინე, სოფია, მე-10 კლასში რო არის ადამიანი და კიდევ დედაენა რო უჭირავ ხილში, მას უკვე პრობლემები აქვს, ხო? ვერ ისწავლა კითხვა და კიდევ აი იას სწავლობს. აი ესია, რომ დღეს ადამიანმა კიდევ ვერ ისწავლა ლოცვა და წაკითხულიც უკვე აღარ ესმის და გაზეპირებულ ფრაზებს ატრიალებს 24 საათი. მე არა ვარ წინააღმდეგი, მაგრამ გაიხსენეთ ილია ჭავჭავაძის დროს წერა-კითხვა არ იცოდა ხალხმა და ილია მართალმა, ასე თქვა, შექმნა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. თუ ხალხმა წერა-კითხვა არ იცოდა, როგორ ლოცულობდა, მაშინ ისინი ხო ჩვენზე კარგად ლოცულობდნენ, ანუ მათ ლოცვა იცოდნენ უკვე ზეპირად, ეკლესიაში მოსმენილი, ჟამში ამოკითხული, პარაკლიტონში, ტრიოდიონში და ასე შემდეგ. ასე რომ ლოცვა ეს არის საუბარი უფალთან. აი წარმოიდგინეთ ხა თქვენმა შვილმა რომ არაფერი არ გითხრათ, არ დილით არ საღამოთი და გიყურებდეთ მარტო ასე და ხედავ რომ უჭირს შენ შვილს. შენ ხვდები რომ შენ შვილს უჭირს, მაგრამ მაინც ხო ეტყვი, დედიკო რა გტკივა? რა გინდა? რა გიყიდო, რა მოგცე? ხო ეკითხები შენ. შენ ხო იცი რა ჭირდება შენ შვილს, მაგრამ მაინც ეკითხები, ხო, მაინც ხედავს ქრისტე რომ ბარტიმეოსი მიყვება და არის უსინათლო და ეუბნება რა გინდა რომ გაგიკეთო. ახლა უსინათლოს რა უნდა უნდოდეს თუ არა თვალების ახილვა, ხო? მაგრამ მაინც ეკითხება რა გსურს რომ გაგიკეთო. აი ჩვენ სამწუხაროდ ხშირად ისე იმდენად გვეზარება ლოცვა, რომ ღმერთმა ყველაფერი იცის, აღარ გვინდა რომ მას თხოვოთ. ითხოვეთ და მოგეცემათ, დააკაკუნეთ და გაგეღებათ. რავლის მეტყველები ნუ იქნებით ლოცვებში ხაზგასმით აღნიშნავს იესო ქრისტე, ხო? ანუ რაც საჭიროა იცოდე, ფორმულა უნდა იცოდე ლოცვის, რომ პირველ რიგში დიდება და მადლობა შენ ღმერთო, შეიწყალე და დალოცე ყველა გაჭირვებული, ჩემი ახლობელი და მე მათთან და მომიმართე ხელი და მე ვიცი რომ არაფერი კეთილი მიქნია ამ ცხოვრებაში და გამაძლიერე და მე რომ ჩემ საღამოს ჩემ თავს ვკითხო, აბა დღეს მე ვის რა ვარ გაი. ძალიან მარტივია ეს ყველაფერი და რაც თავარია აქ არ მინდა გამომჩეს, ლოცვას აქვს თავისი თავარი შინაარსი, რომ ყურადღებით უნდა ვისაუბრო მე. თუ მე ლოცვის დროს ყურადღება გამეფანტება, ჯობია გავჩერდე, შემოვიკრიბო, როგორც იოანესინელი გვირჩევს ყურადღება და შემდეგ გავაგრძელო. აი ხანდახან ჩვენ ისე სამარცხვინოთ ვამბობთ მამაო ჩვენოს, რომ აი მამაოჩენოთ ეთაშინდა წმინდა ყავს სახელი შენ ესე არ შეეხლა შენ საკუთარ დედას და მამას ასე სწრაფად ხომ არ დაელაპარაკები, ხო გაუკვირდება. ანდა შეხვიდე ქალაქის მერთან ან პრემიერ-მინისტრთან, აქეთ-იქით იყურო და ის ადამიანი შენ გიმძერს და შენ ესე გონება გაფანტული აქეთ-იქით მომზირალი,
მე მგონი უხერხულად ჩავარდებით ორივე, ხო, როცა ასე დაელაპარაკებ და ტაძარში ან ხატებთან როცა ვდგავართ, გონების კონცენტრაციაა საჭირო და როგორც პავლე მოციქული ამბობს, მირჩევნია 5 სიტყვა ვთქვა გასაგებად, ვიდრე 10,000 გაუგებრათ. მამაო, თქვენ მომდევნო დამახასიათებელ ესეთ თვისებასაც უკვე უპასუხეთ, მაგრამ მე მინდა რომ კიდევ ცლად გაგცეთ ამაზე პასუხი. ეს არის შინაგანი კულტურა, რომელიც ან ბუნებრივად გვაქვს, ან შესაძლოა შევიძინოთ და კიდევაც გავაძლიეროთ. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის კულტურა, რომელიც უნდა იყოს მოძღვრის და სულიერი შვილის, საზოგადოების ყველა წევრს შორის, ოჯახის ყველა წევრს შორის და მამაო, რას გვეტყვით ამას დაკავშირებით, აი ეს ჩვენი შინაგანი კულტურა. კიდევ როგორ შეგვიძლია ჩვენ რომ დავხვეწოთ და გავხადოთ უფრო მართებული ვიდრე აი ახლა გვაქვს. გარკვევით არიგებს ქრისტე მოციქულებს. იყავით ბრძენი, ვითარცა გველნი და უმანკონი ვითარცა მტრედი. ეს არის ქრისტიანული ინტელექტის მთავარი, ასე თქვათ, გამოვლინება. რითი გამოიხატება გველის სიბრძნე? გველი თლათ კარგი პერსონაჟი არ უნდა იყოს, ხო? ძველ აღთქმაში ფაქტიურად მან აცდუნა ევა და შემდეგ ადამი, მაგრამ ქრისტე გვეუბნება მიბაძეთ გველს. ეხლა ჩვენ ვისაც გველი გვინახავს ტელევიზიით, მაინც ვიცით რომ წელიწადში ერთხელ გველი იცვლის ტყავს. და მისი განახლება ხდება. აი ჩვენ ყოველ წელიწადში გარკვეულ დროს ვიცავთ დიდ მარხვას. ლოცულობთ და უნდა აი ამ გველივით ჩვენ ძველი ცხოვრება დაუტევოთ და უნდა ახალი ცხოვრება დავიწყოთ. ეს არის ძალიან დიდი სიბრძნე, როცა ადამიანი გადახედავს განვლილ ცხოვრებას და ზოდიაქოს ნიშნებს კი არ დააბრალებს, ან ხელისუფლებას, ან სხვა ადამიანებს, არამედ იტყვის, რომ არ მომეწონა ეს წელიწადი, ეს ჩემი ცხოვრება, გაიძრობს გველის ტყავებით ძველ ცხოვრებას, აღარ გაიხსენებს და დაიწყებს ისე ვთქვათ სარიელი ფურცლიდან. ეს არის ძალიან დიდი სიბრძნე, ვინც ამას აკეთებს, ის ძალიან გონიერია. მარხვიდან მარხვამდე, შობიდან შობამდე, აღდგომიდან აღდგომამდე, ახალი წლიდან ახალ წლამდე, ყველა გონიერი ადამიანი ამას აკეთებს. და უმანკონი ვითარცა, თუ შენ გინდა რომ ბრძენი იყო და ინტელექტუალი, უმანკო უნდა იყო ვითარცა მტრედი. ყოველგვარი სიუხეშე, ყოველგვარი სიბინძურე, ყოველგვარი ბილციტყვაობა წარმოუდგენელია ქრისტიანისთვის. ეს უკვე გველობა და მტრედობა კი არ არის, ეს გველეშაპობაა უკვე და ეს ძალიან შეიძლება ეწყინოს ვიღაცას, მაგრამ ეს ასეა. თუ გვინდა რომ ჩვენ ვიყოთ ქრისტეს ჭეშმარიტი მიმდევრები, თქვენ გაგზავნით ცხოვართა მგელთა შორის. ჩვენ გლებში გვიწევს ცხოვრება და მგელი მგლობას არ მოიშლის, ეს პეტრეს აპოკრიფებში წერია, მაგრამ ცხვარმა ცხოვრება არ უნდა დაკარგოს. ძალიან საინტერესოა. მგელი რჩება, მაგრამ ცხვარმა ცხოვრება არ უნდა დაკარგოს. და ეს ხანდახან ხედავთ ხოლმე, რომ ცხვარი მგელი ხდება. ეს უკვე არ შეიძლება და რაც მთავარია, ხე ნაყოფით შეიცნობა. ერთხელ ერთმა ცოტა ხიფრში მყოფმა მორჩილმა მიირბინა თავის მოზღვართან და ესე ახარა, მამაო, გუშინ მთელი ღამე ვლოცულობდი. რომ არ გეტყობა შვილო არაფერი, ჩვენ უნდა გვეტყობოდეს ხეს, ნაყოფი და ადრე მეც მithქვავს შენთი სოფია, რომ არასდროს არ ისაუბრო ჩემზე, შენ მოძღვარზე და არ მაქო და არ მადიდო. ხალხმა თვითონ დაინახოს შენი ქმედებიდან, შენ რა გასწავლა ეკლესიამ, რა გასწავლა მოძღვარმა, რა გასწავლა იესო ქრისტემ. აი შენი ინტელექტი რაში უნდა გამოამჟღავნო. და შემდეგ ახლა თან მინდა რომ ჩვენს მენელს გავუზიარო ის რომ მე გახლავართ პედაგოგი და ჩემ მცირედ გამოცდილებას გეტყვით რომ შემდეგი კითხვა ეს არის რაც ახასიათებს თანამედროვე ადამიანს უწიგნურობა. ანუ მე დავარქმევდი ნაკრებ წიგნიერებას და რომ დავაკვირდი აი ჩემ სულ მცირე გამოცდილებას, მაინც ეს შედეგები, ეს გამარჯვება, მოსწავლეთა მართებული ქმედება უკავშირდება პირდაპირ წიგნიერებას. წიგნიერება ავითარებს ისეთ მაღალ სააზროვნო უნარს, რომელსაც ჩვენ კრიტიკულ აზროვნებას ვუწოდებთ და მამაო, რაც დრო გადის, აი მე თვითონაც ვიჯერებ ამას, რომ ჩვენი რელიგია ძალიან გონებრივია და რთულია. ანუ ესე იგი ეს მოითხოვს ყოველდღიურ ანალიზს. ჩვენი ფიქრის, სიტყვის და აი ამ ფიქრთან და სიტყვასთან დაკავშირებული ქმედების. მამაო, რას გვირჩევთ? წიგნიერებასთან მიმართებაში, როგორ ურთიერთკავშირს ხედავთ თანამედროვე ქრისტიან ადამიანს შორის. დიდი მამა კლიმენტი ალექსანდრიელი ბრძანებს შემდეგ სიტყვებს.
წმენა ცოდნის გარეშე არის მონობა ღვთისა. ხოლო წმენა ცოდნასთან შეერთებული არის მეგობრობა ღვთისა. ეს ძალიან საინტერესო სიტყვებია. არსებულ კრიტიკულ სიტუაციაში, როცა მთელ მსოფლიოში პანდემია მძვინვარებს, ჩვენმა სინოდმა შესანიშნავი დადგენილება გამოიტანა და რჩევა მისცა მართლმადიდებელ მრევლს, რომ დღეში ერთი თავის სახარება წაიკითხონ. ხანდახან ჩვენ პროტესტანტები ასე დაგვცინიან. მართლმადებლები ბიბლიას იამბორებიან, მაგრამ არ კითხულობენ. ასია სამწუხაროდ ხშირად. ეხლა რომ თქვენ ქუჩაში გააჩეროთ ნებისმიერი ქრისტიანი და უთხრა მცირე აპოკალიფსი, რომელ სახარებაში წერია, ძალიან ერთეულები გიპასუხებენ ამას. აი დღეს თქვენ ხედავთ სოფია და ძალიან ბევრი ადამიანი შეშინებული რაღაც იმედს ეძებს ადამიანი, უნდა რომ მოისმინოს დარიგება სახარებიდან და სამწუხაროდ ძალიან ბევრ ზღაპრებს და გამოცხადებებს უყვებიან. ამ შეშინებულ საზოგადოებას უფრო აშინებენ. და ძალიან ბევრ თითიდან გამოწვეულ სწავლებებს უყვებიან, რა უკვე მოვა ახლა ქრისტე, რა გვეშველება, ზოგი სახში ჩაკეტილია და გონია რომ ქრისტეს უნდა გაუღოს კარები და ყველაფერი დამთავრდა. მე ურჩევ ამ ადამიანებს რომ წაიკითხონ, თუ დიდ გამოცხადებას, ანუ იონეს გამოცხადებას ვერ წაიკითხავენ, მათ ეს სახარებაში 24 თავში არის გარკვევით. მცირე აპოკალიფსი ქვია მას, 24 თავი მათ ეს სახარების. მამაო, აი აქ ერთ კითხვას დაგისვამთ, რომ იცით კიდევ მე ჩემი მოსაზრება ასეთი და ალბათ ვიღაცები არიან ჩემი პოზიციით, რომ თქვენ უთითებთ რომ წაიკითხოს, მაგრამ აქ კიდევ მართებულ გარემოზეა საუბარი. მე ძალიან ბევრი ადამიანისგან, აი თუნ სახარებისეული განმარტებები, რაც მომისმენია, შესაძლოა ერთი კონტექსტი სხვადასხვაგვარად იყოს აღქმული და ამასთან დაკავშირებითაც ხომ გვმართებს ძალიან დიდი სიფრთხილე. როგორი ითარგმნება, როგორი გაშინა არსება აქვს სახარების ნებისმიერ თავს. ამიტომ მიუთითე სოფია მე და კიდევ დავკონკრეტები, ნუ რა ვის, ნუ მოусმენთ. იკითხეთ სახარება წმინდა გარდამოცემით განმარტებული. სახარება უჭირავთ პროტესტანტებს, სახარება უჭირავთ ყველას, ხო, მაგრამ ყველა თავის კვაზე განმარტავს. sola scriptura, ესე ამბობენ ლათინურად, ანუ მარტო წმინდა წერილი, მაგრამ მარტო წმინდა წერილი რო შენ წაიკითხო განმარტებების, ანუ კომენტარების გარეშე, ეგზეგეტიკის გარეშე, შენ რაღაც ახალ სექტას ჩამოაყალიბებ კიდე. ამიტომ გირჩევთ რომ წაიკითხო წმინდა მამების განმარტებები, წმინდა წერილი. ქრისტიანობა ეს არის გამოცხადებითი წიგნიერი რელიგია და სირცხვილია, როცა გარკვევით წერია, გარკვევით განმარტებული და ჩვენ კიდევ რაღაც ზღაპრებს უსმენთ. აი სოციალურ ქსელში რო შევდივარ, ხან მეც შემეშინდება ხოლმე ისეთი რაღაცები იწერება და ითქმება. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ქრისტეს მეორედ მოსვლა დაიწყო, როცა ქრისტე მოვიდა პირველად მაშინ. ქრისტეს პირველი მოსვლიდან მეორედ მოსვლამდე სულ მეორედ მოსვლა არის. ყველა ადამიანი ოდის მოკვდება, არავინ არ ვიცით, ხო? ამიტომ საზოგადოდ მეორედ მოსვლა დაწყებულია მისი პირველი მოსვლიდან. ჯერ კიდევ პირველ საუკუნეში პავლე მოციქულის ეპისტოლეებში ყველგან გარკვევი წერია: "გაფრთხილდით შვილებო, უკანასკნელი ჟამია". ეხლა პირველ საუკუნეს ქრისტიანებს რო უთხრა რომ ეხლა კი არ მოვა, მე-20 საუკუნის ბოლოს მოვა, ან 21 საუკუნის ბოლოს. ხო, ეხლა უხერხულია რა. ამიტომ ამის შესახებ ქრისტე ყველა მინდა ეხლა რომ გაიგოს. გარკვევით ბრძანებს, არავინ არ იცის გარდა ღმერთისა. და დღეს როგორც ხედავ ყველა მიცის ფაქტიურად, ხო? აი უკვე აქ სათავსრუობთ. ქრისტე ამბობს რომ მეორედ მოსვლა არავინ არ იცის და მე რო უსმენ ეხლა უკვე ყველაფერი იცის. ეს პირველი ნიშანი რომ არავინ არ იცის, როდის მოვა ბატონი, მონამ არ იცის, როდის მოვა ბატონი, მაგრამ მონა უნდა იყოს მზად, რომ არ იცის, როდის მოვა ბატონი და ანუ ყველა ქრისტიანი არის მონა და ცხოვრების წესით უნდა ვიყოთ მზად, რადგან არ ვიცით, როდის მოვა ბატონი. და მამაო, აი ესე იგი გონიერება უნიშნელოვანესია ამ დროს, რომ ადამიანმა სწორად განსაზღვროს, ზუსტად ეს მიმართება. და გონიერ გულზე რას გეტყვით? აი ახლა კიდე გავაგრძელებ და მაგას გიპასუხებთ აუცილებლად. და ეს სახარება სასუფევლის შესახებ ეკადაგება ყველა ხალხს. ყველა ადამიანი გაიგებს სახარების შესახებ. როგორ გაიგებს? ზოგი წაიკითხავს, ზოგი მოისმეს. და დღეს როგორ ფიქრობთ? სოფლიოში კი არა, საქართველოშია ძალიან ბევრი ადამიანი სახარება ისეთო რაღაც სუფრაზე თუ გაუგია, რაღაც საინტერესო ციგნი არის, ხო? ასე რომ, ასე არ ყოფილა თლა და გონიერი გული, სოფია როგორც შენ ძალიან ბევრი ადამიანს აინტერესებს, რომ შეიძლება გული გქონდეს ადამიანს, მაგრამ ის გონიერი გული არ იყოს, ხო? გონიერი გული ნიშნავს, მე ასე ვფიქრობ და უწმინდესისგან მომისმენია, როცა გონება და გული თანხმობაშია, ჰარმონიულ ურთიერთობაშია და მათ სურთ ის, რაც ღმერთს სურს. აი როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი, რომ ეს რაც მე მინდა, ეხლა უფალსაც უნდა. თუ
თუ გონება და გული, ანუ სინდისი და გონება შეთანხმებულია ერთმანეთთან, აი მე მინდა ეხლა რაღაც საქმე გავაკეთო, მაგრამ გული არ მიმიწევს, გონება მეუბნება წადი, გული მეუბნება არ წახვიდე. ამ პირიქით, გული მეუბნება არ წახვიდე, გონება მეუბნება წადი. აი აქ უკვე ხვდები რომ რაღაცა დარღვევასაა აქ ადგილი და გულს უკვე უჭირს აზროვნება, უჭირს გადაწყვეტილების მიღება, გონება უნდა ჩავიდეს გულში და ერთად გადაწყვიტონ. ეს არის გული გონიერი. და ამ დროს უკვე ეს არის ღვთისნება, მაგრამ თუ ერთი უნდა გულს, ესე უნდოდა 64-ში. 64-ში ადამიანი ერთიანი არსება იყო, რაც უნდოდა გონებას, ის უნდა გულს, გული ცნობა და გონება ერთმანეთზე დაკიდია, რა ერთი წავა, ისინით წავლენ და მისკენ მიდიან. რუსთაველი, ჩვენი საყვარელი რუსთაველი. ეხლა როცა ამას უკვე ვერ ვიგებ, აი მოძღვარი როდის მჭირდება. უნდა უთხრა მამაო, აი მინდა საზღვარგარეთ წასვლა, მაგრამ აი გული მიმიწევს, გონება არ მიშვევს. ან გონება მიშვევს და გული არ მიმიწევს. რა გავაკეთო? აი მოძღვარი აქ არის საჭირო და უნდა გითხრას, აი შვილო, აბა კარგად დაფიქრდი, აბა ესე მოიქეცი, ისე მოიქეცი. ეხლა არ მიყვარს მოგეხსენება სოფია რაღაცეები, აი ხალხ გამახსენდა ერთი გალბატონი, ჩემი მრევლი, რომელსაც გაუჭირდა გარკვეული წლების წინ ფინანსურად, როგორც ყველა ჩვენთაგანს. და უკვე ჩემოდნები ჩალაგებული აქვს, მოვიდა და მამაო მაკურთხეთ, მივდივარ თურქეთში. მე ვთხარ შენ უკვე გადაწყვეტილება მიღებული გაქვს და ისე კი არ უნდა მითხრა რომ მაკურთხე, გზად ამილოცე უნდა მითხრა. და შემატყო რომ არ მესიამო უნდა. ეხლა ბუნებრივია არც ერთი გალბატონის და არავის წასვლა არ მინდა მე საქართველოსდან, მაგრამ ეს ადამიანი მიხვდა რომ მე არ გამიხარდა მისი წასვლა. რატომაც ხელი არ მოემართა წასვლაში? ვერ გაემგზავრა და გარკვეული თვეების მერე იგებს, რომ სათა ის მიდიოდა, ის რეგიონი მოხვდა გარკვეული მიწისძვრების მოვლენების ქვეშ დაინგრა. მოკლედ იქ მოხდა სტიქიური უბედურება და მოვიდა გახარებული და მეთქლა რა კარგია რომ მამაო არ მაკურთხეთ, მე არ წავედი. ხლა ეს არის თანამედროვე პატარაკი, თქვენ ახლა გინდა დამცინეთ, გინდა დაიჯერეთ, გინდა ნუ დაიჯერეთ. ასე მოხდა ნამდვილად. ასე რომ გული გონიერი არის ღმერთთან შეერთებული გონება და გული, რომელიც ეთანხმება, აღასრულებს ყოველივე იმ რჩევას, დარიგებას, რაც მოდის ღვთისგან, სახარებით, მამების განმარტებით და მოძღვრის ლოცვა კურთხევით. რაც სამწუხაროდ დღეს ძალიან შორს არის თანამედროვე ადამიანისგან. აი ესე ადამიანები უკვე როგორც კი თვითონ რამე შეემთხვევა თავიანთი უგუნურების გამო, პასუხს თქოვენ ღმერთს და ეკლესიას. შენ თუ შენი გონიერებით და შენი აზროვნებით ცხოვრობ, მე რატო უნდა ვაგო პასუხი, ან ღმერთმა რატო უნდა აგოს პასუხი. და მამა გონიერი გული ამ ყველაფერს გაიაზრებს, ანალიზს ჩამოაყალიბებს, ახლა რაც სოფლიოში ხდება. ყველა გონიერი ეროვნება და ერის მიხვდება, რომ პრობლემა არის მსოფლიო. და მოდით ყველამ ჩვენ ქვეყანას მივხედოთ, ისტორიულ ტრადიციებს ყველაფერს მივხვდეთ, სად ავწდით ღმერთის გზას და ყველა დაუბრუნდეთ ღმერთის სახლში, დედა ეკლესიაში, რომ კვლავ არ განმეორდეს ახალი პანდემია. რა თუ უნდა ამას ბევრი საუბარი, ხო მე პირდაპირ ჩართვაშიც მქონდა ამაზე საუბარი, ყველაზე ნათელი მაგალითი სოფია ეს არის, როცა ღმერთი სოდომ გომორი ორი ძალიან ცნობილი გარყვნილი ქალაქი იყო და იმდენად გაირყონა იქ ხალხი, რომ ნუ ღმერთამდე ავიდა ეს მათი სიბილწე და ღმერთმა გამოგზავნა ორი ანგელოზი აი ამ ქალაქების დასაქცევად. და დიალოგი გაიმართა მამა აბრაამსა და ამ ორ ანგელოზს შორის. აი წარმოიდგინეთ, რომ აბრაამი ეხვეწება, რომ არ დასაჯოს ეს ხალხი და აბრაამი ეუბნება, რომ 50 კაცი რომ ნახოთო თქვენ. ამ ქალაქებს დააშიო, არ დავშიტო 40-ო, 30, 20, მოკლედ 10 ადამიანამდე ჩამოიყვანა. 10 ადამიანის რო იყოსო, არ დავშიტო. ნუ ერთი იყო ლოთი თავის შვილებთან ერთად, ისიც გამოიყვანა ერთმა, ხო? ცოლმა უკან მიიხედა და ისიც მარილის უტად გადაიქცა. ანუ დასკვნა, ჩვენშია პრობლემა და მოდი ღმერთს ნუღარ შევაწუხებთ ჩვენი უგუნურის აქციელით, გონიერი გულები ჩავიდგათ მკერდში და აწი მაინც მივხვდეთ. რომ ხვალინდელი დღე ეს ხო გაფრთხილება, ეს არ არის ის ჭირი, რაც დადგება მეორეთ მოსulis ჟამს. ეს იმ ჭირის რეპეტიციაა, პრელუდია ეს ყველაფერი. მე ნამდვილად გეუბნებით ამას, მაგრამ ეს გაფრთხილება. თუ ჩვენ აი ამ ჭირის შემდეგ ვერ მიხვდებით, რა ჭირი გველოდება კიდევ, მაშინ უკვე მართლა ღირსი ვიქნებით იმის, რაც მოხდება. ღმერთი ხო გვაფრთხილებს ჩვენ ყოველთვის. აი ამ დროს არის იყავით ბრძენი ვითარცა გველი, აი ამ დროს არის გული გონიერი, საჭირო რომ ეხლა უკვე უყურეთ, კარგიც ხდება, ხო? აი ამ რეჟიმის და აი ამ თქვათ каранტინის დროს, რაღაც კარგიც ხდება. ცოტა მივხვდეთ, რომ იმ ცხოვრებამ აქამდე მოგვიყვანა და
აწი ის ცხოვრება აღარ იქნება და ცხოვრება უნდა შევცვალოთ. ამას ჭირდება გონიერება, სოფია, ზუსტად რა. აი, გონიერი არსება ადამიანი და არა კატა და ძაღლი, ხო? ხო და ახლა შენ ვერტიკალური, მოაზროვნე, საზოგადოებრივი, ზნეობრივი და ეთიკური არსება ხარ და რელიგიოსი ხარ. ჩვენ სულ გვეუბნებოდ რომ ადამიანი არის ჰომო საპიენი. ანუ გონიერი არსებაა, ხო, მაგრამ რაში გამოიხატება ეს გონიერება? თუ გონიერი ხარ, რელიგიოსიც უნდა იყო. ანუ უნდა აღიარო რომ არსებობს ზალა, რომელმაც შენ შექმნა და უნდა იცოდე მას რა უნდა, ჩვენ ვიცით ჩვენ რა გვინდა. ხან ეგეც არ ვიცით ჩვენ რა გვინდა. აი გონიერება რა არის, როცა ვიცი რა მინდა და რა არის მთავარი. ერთ ნიუ-იორკის ერთ ძალიან დიდ აეროპორტში ჟურნალისტი დადის მიკროფონით ხელში და ეკითხება ადამიანებს, ყველა ეს დიდი უბედურება რა არის? ზოგი ეუბნება რომ აი თქვა ჭირი, მეორე ეუბნება მიწისძვრა, ხანძარი, არა, ყველა ეს დიდი უბედურება ის არის რომ არ იცი რა გინდა. კაცობრიობამ არ იცოდა რა უნდოდა. ზოგი თვითმფრინავში ატარებდა ცხოვრებას, ზოგი ზღვაზე, ზოგი სად და ზოგი სად. და რო გეკითხე რა გინდა, მოკლედ გართობა, ცეკვა თამაში და მეტი არაფერი. რა უნდა გვინდოდეს ხალხო? უნდა გვინდოდეს სული ცხონება, ღმერთთან დაბრუნება, სიკეთე და სიყვარული. მეტი რა უნდა გვინდოდეს? შენ გონივრულად აზროვნებ თავშიც, გულშიც, ცხოვრებაშიც და ეძებ შენ შემომქმნეს. ნახეთ, ესაია როგორ ამბობს, რომ ვირმა იცის თავის პატრონი და ხარმა თავისი ბაგა. მაგრამ ისრაელმა, ებრაელებზე ლაპარაკი არ იცის თავის შემომქმედი. ასე ვიყავით ჩვენც, ხო? ქართველები ვართ, თვიშობლის წილხვედრი ვართ, მაცხოვრის კვართი ჩვენთან არის, მაგრამ გვეტყობოდა რამე ჩვენ ქრისტიანული ცხოვრების? არ გვეტყობოდა, აწი უნდა დაგვეტყოს ახლა. მამა, მე ბოლომდე გეთანხმებით ყველაფერში და არა მხოლოდ მე. უბრალოდ ეს არ არის მარტივი გულის დაგონების შეთანხმება და ეს არის საკუთარ თავზე მაღლა დგომა და ეს ღვთისმსურველია. ამიტომ ჩვენ ძალიან შევეცდებით ადამიანები, ვინც უკავშირდებით ტაძარს, გონიერ გულთან დავაკავშიროთ. წიგნიერება, ჩვენი კულტურა, ჩვენი რწმენა, ჩვენი სიყვარული და იქნებ რაღაცა გამოგვევიდეს და გადავედი შემდეგ მახასიათებელზე, ეს არის სასწაულების ძებნა. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მახასიათებელია, პირადად ჩემ თავს ვამხელ. მამა, თქვენ რას გვეტყვით? საკითხი, რომელსაც თქვენ შეეხეთ, ეს არის ყველაზე მთავარი თანამედროვე და არა მარტო თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში. როდესაც კაცობრიობის მტერს ეშმაკს იესო ქრისტე მისივე ნებართვით გაყავს უდაბნოში, შესთავაზებს სამ საცდურს. პირველი ეს არის რომ ქვები პურებად გადააქციოს, ანუ ნაყროვანება, გემოთმოყარეობა, ადამან ნაყოფი რომ დაინახა, აკრძალული, დაგემოვნება მოინდომა მისი, ანუ აქედან იწყება ადამიანის ცდუნება. ატომ კრძალავს ეკლესია გარკვეულ ნუგბარს მარხვაში, რომ აქედან იწყება მისი დაცემა. მეორე, გადმოიგდე შენი თავი ტაძრიდან და ანგელოზები აგიტაცებენ, სასწაული მოახდინე, ეფექტი მოახდინე, რომ გიწამონ როგორც ქრისტე, მაგრამ მას ამბობს ქრისტე, არ გამოსცადო უფალი შენი ღმერთი. გარკვევით წერია, რომ ბოროტი და მემრუშე მოდგმა ეძებს სასწაულს, მაგრამ მას სასწაული არ მიეცემა, გარდა იონასი, რომელიც 3 დღე იყო ვეშაპის მუცელში და ეს მოასწავებდა ქრისტეს მკვდრეთით აღდგომას და ჯოჯოხეთში ჩასვლას 3 დღით ადამიანური სულით. ადამიანებს სასწაული სჭირდებათ, რომ გამტკიცდნენ სარწმუნოებაში. როგორც კი თქვათ, რომელიმე ოჯახში, რომელიმე ხატიდან წამოვა მირონი, უამრავი ადამიანი მორბის, დიდება უფალს, გახარებულები, მასპინძელი იქით არის გახარებული, რომ აი ჩემს სახლში მოხდა ეს ყველაფერი და ჩვენ მაშინ ვეკითხებიან, რომ აი მამაო, ეს რა მოვლენა არის? ჩვენ ვეუბნებით, პასუხი ყველა მინდა რომ დაიმახსოვროს, რომ მართლმადიდებლები არც უცბად ვიღებთ რამე მოვლენას და ვიძახით, რომ ეს ღვთისგან არის და არც უცბად უარყოფთ. ვაკვირდებით, მაგრამ ვიცით მთავარი, რომ რაც მოხდა, აი ამ მოვლენას ჩვენი კარგად ყოფნა უნდა და ჩვენი გამოსწორება უნდა, ჩვენი დაახლოვება უნდა ღმერთთან. და შეიძლება მოხდეს პირიქით, რომ მე გავლაღდე, აი ჩემს სახლში ხატებიდან მოდის მირონი, მე აღარც ხუდელი მინდა, აღარც ეკლესია, აღარც ლოცვა, იმდენად წმინდა ვარ, რომ აი ჩემს სახლში სასწაულები ხდება. მე ეს გადაედება მეზობელს, აი ჩემს მეზობელთან მოხდა ეს და იმიტომ რომ მე მისი მეზობელი ვარ და ასე შემდეგ და ადამიანი უფრო მეტ დაბრკოლებაში ვარდება. რატო არ გადმოხდა ქრისტე? ხო შეეძლო გადმოხტარიყო და რა თქმა უნდა მას არც ანგელოზების ატაცება ჭირდებოდა, ისედაც არ დაეცემოდა დაბლა, მაგრამ ანუ მან აჩვენა საზოგადოებას, რომ მე მაგიტომ არ მოვედი, რომ თქვენ
ჩემთან სასწაულებით მოხვიდეთ, იმიტომ რომ დღეს რომ ერთ სასწაულს გაჩვენებ, ხვალ მეორე გჭირდება, ზეგ მესამე და თუ აღარ მიიღე მესამე, იმ წინასაც შეურაცხყოფ მე. ამიტომ არ გამოსცადო უფალი შენი ღმერთი. ჩვენ არ უნდა მოვითხოვოთ სასწაულები და რაღაცა დიდი კატაკლიზმები, ძალიან მარტივია რომ უარყოთ საკუთარი თავი, ანუ ჩვენი ძველი ჯიუტი, თავხედი, ამპარტავანი ბუნება უარი უთხრათ მეს, რასაც გთხოვს საკუთარი თავი უთხარი არა, რასაც უფალი ითხოვს მე იმას შევასრულებ და შენ ჩემო თავო დაემორჩილე შენ ღმერთის ნებას. ძველ აღთქმაში, ანტიკურ ხანაში დელფოში აპოლონის ტაძარზე იყო შემდეგი სიტყვები ოქროს ასოებით გამოხატული, რომ შეიცან თავი შენ. ნახეთ, ამაზე დიდი არაფერი თქმულა ძველ აღთქმაში, ანტიკურ ხანაში. და ახალ აღთქმაში უკვე თუ შეიცნობ შენ თავს, უკვე შეიცნობ ღმერთს. უკვე მიხვდები, რომ შენ ხარ არარაობა, იყო დრო რომ არ არსებობდა ქმნილება ხარ და უნდა იცოდე რომ რახან შენ ქმნილება ხარ, ესე იგი შემომქმედიც ყოლია და თუ შენ შემომქმედი იპოვნე, შენ თავი იპოვნე, ესე იგი. ანუ შეიცან თავი შენი, შეიცნობ უფალს და შეიცნობ უფალს, უკვე შეიცნობ შენს თავს. ეს არის თელი ქრისტიანობის არსი, რომ მიხვდე, რომ იყავით სრულყოფილნი, ვიცარცა მამა თქვენი ზეციერი არის სრულყოფილი. ანუ ვინც ამ მეფეს თავის წირა, მათი სული ზეცას რბიან. არიან კი არა, სბოლა დაუსრულებელი პროცესია. აქ იწყება და გრძელდება სასופეებში. კომუნისტები ასე გვეუბნებოდნენ, რომ სწავლას იბერემდე. არ არის სწორი. ადამიანის გონება იმდენად დიდია და იმდენად ღრმა არის, რომ აი ეხლა რო ავიღოთ ჩვენ რომელიმე აკადემიკოსის გონება 7% თუ იქნება ათვისებული. და ის სად არის 93 სადღა უნდა დახარჯოს, ხო? ამიტომ ადამიანი არ არის მარტო ამ სოფლიური არსება, მას ელოდება კიდევ ზეციური სამყარო. და აქედან დაწყებული სრბოლა იქ გაგრძელდება, ანუ ვინც ამ მეფეს თავის წირა, კონკრეტულ მეფეში კი არ არის საუბარი, მათი სულები ზრბიან, ზრბოლას აგრძელებენ უფალთან. ასევე აგრძელებს ზრბოლას ეშმაკიც, ოღონდ დაღმართში, უფრო დიდ ჯურღმულისკენ და წმინდანები სასუფევლისკენ, ანუ ღმერთი არის დაუსრულებელი და აი მასთან ზრბოლა, ანუ სრულყოფილებისკენ არის ლტოლვა. და აქედან თუ არ აიღეს შენ სტარტი, ასე ვთქვათ, ვერ მიხვალ ფინიშამდე. ან თუ არასწორი სტარტი აიღე. მამა, მე ვფიქრობ, რომ მოძღვარს ალბათ ყველაზე მეტი დრო ჭირდება, როდესაც თავისი სულიერი შვილი სიჯიოტეს ამარცხებს და არასწორ ქმედებას. მე თქვენგან მსმენია, რომ თუ არის ნამდვილი სიყვარული ამარცხებს ამბიციას, შორს, ბოღმას, ვნებებს და კორინთელთა მიმართ 13 თავი წაიკითხონ, პირველი კორინთელთა 13 თავი. სიყვარულის ჰიმნი და აქ არის ჩამოთვლილი ყველა ექსპერიმენტი. მე მახსოვს აი ეს რადიო ეთერი ზუსტად ერთ-ერთი ამას მიეძღვნა და მომდევნო მახასიათებელი გადავიდეთ იმაზე, რომ თანამედროვე ქრისტიან ადამიანს ახასიათებს უსიყვარულობა. მამაო, სიყვარული ეს როგორც განწყობა, ასევე ქმედებაა და მე თქვენი გადაცემა მოვისმინე, რომ ამბობთ, რომ განწყობა სიყვარულში როგორ გამოიხატება, ეს არის ყურადღება, გულთან ახლოს მიტანა, სიბრალური თანაგრძნობა, მაგრამ როდესაც სიყვარული ძლიერდება და ეს ბუნებრივი შესაძლო ადამიანურ სიყვარულში ეტაპი შეიცვალოს და გადავიდეს, აქ უკვე საჭიროა სულიერი სახლის შექმნა. მამაო, აი როგორ შევქმნათ სულიერი სახლები ჩვენს გულში და გონებაში და გულითადაც შევიყვაროთ ჯერ ღმერთი და მერე ადამიანები. ამბა დოროთე მინდა ურჩიო პატივცემულ მსმენელს, ამბა დოროთეს სწავლანი, ეს არის დამწყებთათვის ძალიან კარგი და იქ არის სულიერი სახლის შენებლობა. აი როგორ არის სახარებაში ნათქვამი, სახლი რომელიც შენდება ქვიშაზე, მას საძირკველი არ ექნება მყარი, ხო? მაგრამ სახლი რომელიც კლდეზე შენდება, ის სახლი იქნება მტკიცე. კლდე რა არის ჩვენი სარწმუნოება. სულიერი სახლი შენდება სარწმუნოებაზე, ანუ ფუნდამენტი, საძირკველი ეს არის რწმენა და კედლები რითი უნდა ავაშენოთ? საქმეებით, სიკეთით და ეს სახლი რომ მტკიცე იყოს და შეიკრას და გადავხუროთ, რითი უნდა გადავხუროთ? საკვრელი სრულქმნილებისა არის სიყვარული. სულიერი სახლი შენდება რწმენაზე, საქმეებით და სახურავად ედგმება მას სიყვარული. აი მერამ მამადაშვილი ციტირება ძალიან მიყვარს როგორც რუსთაველს. ასეთ რამოს ამბობს, რომ ძალიან ბევრი ადამიანიო ხმარობს სიტყვას და არის ის მისი მნიშვნელობა. აი დღეს თქვენ იცით, რომ აი სიყვარული გადაგვარჩენ, სიყვარული გვაკლია, სიყვარული გვინდა. ძალიან ბევრს ლაპარაკობენ სიყვარულზე, მაგრამ არ ლაპარაკობენ არ სიყვარულზე. მე პირდაპირ გეტყვით, ნამდვილად არ ვიცი ბოლომდე რა არის სიყვარული, იმიტომ რომ
სახარებაში წერია რომ ღმერთის სიყვარული არს. ახლა მე რო თქვა რომ სიყვარული ვიცი, ესე იგი ღმერთი ვიცი. უკვე ვცრუობ. იმიტომ რომ ღმერთი არავინს არ დაიხილა და ღმერთი იმდენი ვიცი, რამდენიც მან თვითონ გამომიცხადა, ხო? მაგრამ თუ მინდა რომ გავიგო რა არის სიყვარული, უნდა მივხვდე რა არ არის სიყვარული და რა არ არის სიყვარული, ძალიან მარტივია მივხვდე რომ მიიხედ მოიხედები ძალიან კარგად. აღარ მინდა ვიღაცებზე ვისაუბრო, როგორ დაიტაცეს პროდუქტი და გააკანეს სახში და თქვა შეიძლება არავის არაფერი არ მისცეს, ხო? აი მაგალითად ადამიანი რომელიც იყიდის შოკოლადს და ჩუმად მიირთმევს, ეს უკვე არ სიყვარულის გამოვლინება და მე რაც მემატება წლები ასაკში და ქრისტეში სარწმუნოებაში. ეხლა აი სხვანაირად არ ჩამითვალოთ, ნამდვილად ხვდები რომ სიყვარული ძალიან ცოტა მაქვს. იმიტომ რომ მე და ჩემნაირ მოძღვრებს რომ მქონდეს დიდი სიყვარული დღეს უფრო მეტი მრევლი მეყოლებოდა ვიდრე მყავს. უფრო მეტი ადამიანი იგზნობდა თავს ბედნიერად როგორც ეხლა შენ გზნობს სოფია. აი ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეხლა შენ ფაქტიურად აი ამ წელიწადში შენ და რამოდენიმე ადამიანი შემოემატა ლარიყალას სამრევლოს. ესე იგი მე ძალიან ცოტა სიყვარული მაქვს და ძალიან ცუდად ვქადაგებ. რატო არ უნდა მოსულიყო 100 და 200 ადამიანი აი ამ ფონზე? ესე იგი სუსტი ვარ როგორც მასწავლებელი და როგორც მოძღვარი და მე ვიწყებ ჩემ თავზე მუშაობას რომ მომავალ წელს 3 სოფია მოვიდეს კიდე 4 გიორგი მოვიდეს 5 მარიამი მოვიდეს და ასე შემდეგ. მამო, აი აქ მინდა გაგიზიაროთ ის, აი რაც ჩემ თავზე გამოვცადე, რომ ამას მხოლოდ მოძღვრები ვერ ქმნიან, ამას ქმნიან ასევე სულიერი შვილები, რომ აი თქვათ ჩვენ ერთმანეთსაც უნდა შევოდგეთ. ის რომ მე 7 წელი ვფიქრობდი ამ გადაწყვეტილებისთვის და ღმერთმა ის დაუშვა ეს ნება. იცით რა არის? თქვენ, ჩვენ მრევლმა უნდა ყველა დაბრკოლებული ადამიანის გულის და გონების კარი გავხსნათ, რომ მათ ცის კარი გაეხსნათ. შემდეგი ესეთი მახასიათებელი არის მადლიერება, რომ თანამედროვე ადამიანი არის უმადური. მადლიერებას როგორ აღწერთ, მამაო? ძალიან გარკვევით არის გადმოცემული სახარებაში 10 კეთროვანი მიდის მაცხოვართან, კეთროვანი ეს არის მსგავსი ეხლა რომ არის ეპიდემია და პანდემია, ეს ზღაპარია იმასთან, ადამიანი ლპება ცოცხლად, ვერავინ ვერ ეხმარება, ოჯახიდან გამოგდებულია, სპეციალურ სამყოფელებში, განაპირა საფლავებთან ცხოვრობენ, მღვიმეებში და შორიდან მიუტანენ საკვებს ახლობლები და მოდიან და შეხება არ აქვთ. ასეთი ადამიანები 10 ადამიანი მიდის ქრისტესთან, 10-ვე ინკურნება და ერთი არაებრაელი წარმართი ბრუნდება და მადლობას მოახსენებს და ქრისტე საყვედურის კილოთი ამბობს მე 10-ვე არ გამკურნე? აი ახლა უყურეთ შენ. მე უკვით რატოა ცოტა მრევლი, ხო? ცოტა მრევლი, იმიტომ არის ახლა რომ მადლიერია ცოტა ადამიანი. ისინი ყველა გამკურნა ღმერთმა, ყველას გარკვეული წყალობა მისცა. დაავიწყდა სულ ყველას, იყვნენ თავიანთ საქმეებში გართულნი, ზოგმა ცოლი მოიყვანა როგორც წერია, ხო? ზოგმა აგარაკი იყიდა, ზოგმა ხარკამეჩი იყიდა და მაპატიე უფალო, მაგრამ საქმე მაქვს. და დაავიწყდა რომ ის ცოლის ღმერთმა მისცა, ის აგარაკის ღმერთმა მისცა, ის ავტომობილის ღმერთმა მისცა, ის ხარი და ხარის ქედი ყველაფერი ღმერთმა მისცა. ეხლა როგორ არის საქმე? ეხლა თელ მსოფლიოს გაახსენდა კონგრესში, ნახეთ როგორ ცრემლებით ლოცულობენ, ხო? და რა თქვეს ბოლოს დაუკვირდით, კარგად მინდა ყველა ქართველმა გაიგოს. ბედნიერია ის ერი, ვისაც ჭეშმარიტი ღმერთი ყავს. ძალიან ბუნდოვანია რა დოლარზე რო აწერია რომ ჩვენ გვწამს ღმერთი. ეშმაკი ღმერთია თავისებურად. გარკვეული ადამიანები ღმერთები არიან მადლით, მაგრამ რომელი ღმერთი გვწამს უკაცრავად? მწამს ერთი ღმერთი, მამა ყოვლისამპრობელი თუ ღმერთი რომელიც ადამიანს აწამებს და თვითონ დაცემული და ეშმაკია და სხვებს რო აპკოლებს. ღმერთი წარმართანი ეშმაკ არიან, პავლე მოციქული ამბობს. ზოგისთვის მუცელია ღმერთი, ზოგისთვის ადამიანია ღმერთი, ზოგისთვის სამშობლოა ღმერთი, ზოგისთვის, რა ვიცი, რა არის და რა არის ღმერთი, ხო? მაგრამ ჩვენ თელმა მსოფლიომ ჭეშმარიტი ღმერთი დავივიწყეთ, მადლიერება დავკარგეთ და გონია რომ ფეხბურთის ყურება აუცილებელი, გონია რომ თეატრია აუცილებელი, გონია რომ ეს რაღაც ბიზნესია აუცილებელი და ყველაფერი გააჩერა ღმერთმა, ხალხო ვერ ხვდებით? და ეხლა კიდევ ასე შევყურებთ მასმედიას, რამე სანუგეშო იქნებ გამოაცხადონ, რომ მეშველოს. ხატებისკენ კი არ მიუბრუნდით და ტაძარში კი არ მივდივართ, არა, ტაძარში ვერ წავალ, იმიტომ რომ გადამედება რაღაცა, გესმით ხალხო?
და რო არ დადიოდი, იმიტომ დაგემართა ეს და ხო უნდა მიხუდი ამას არა. სნეულმა რო თქვას, რომ არა, მე შინია სამავთყოფოს იქ რამე არ გადამედოს და სახში დაიწყოს თვითკურნალობა. აი ესეთი მდგომარეობაა დღეს. თელმა მსოფლიო მადლიერება დაკარგა ღმერთის და უკვე ღმერთი მაპატიე და დაიღალა აი ამ თავხედი და უგუნური ადამიანების ყურებით, ხო? წარმოიდგინე, რა აღარ იყიდეს, რა აღარ შეიძინეს, რას აღარ მიაღწიეს, ხო? და ამ დროს მადლობა ღმერთო, დიდება შენ და ღმერთო, უფალო შემიწყალე, უკვე ეზარება, დრო არ აქვთ. გესმით? რამდენი წუთი უნდა, წამი უნდა, უფალო, იესო ძეღვთისაო შემიწყალე მე ცოდვილი. 5-6 წამი ხო უნდა. ამისი დრო არ აქვთ, მაგრამ საათობით სარკეში იყურებიან, საათობით სამზარეულოში გაატარებენ და საათობით უყურებენ რაღაცა უაზრო სერიალებს, ხო? მამაო, აი ჩვენმა თანამემამულეებმა ბევრი გონიერება გამოიჩინეს. პირდაპირ გეტყვით, რომ მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ღვთის ასეთ დაშვებას და მსოფლიო გამოწვევის სახით, აი ამ ფორმით გამოვლინებულ ამბავს საქართველო, აი ასეთი მზაობით შეხვდებოდა, მე მჯერა, რომ სრულიად სხვა ცხოვრება იქნება უკვე და ეს იქნება ბევრად ნათელი და მზიანი, ვიდრე ეს ჩვენ თუნდ 2 თვის წინ მქონდა. იმედი არ მოგიშალოთ სოფია ღმერთმა და ძალიან კარგია რომ იმედის, ასე ვთქვათ, გარკვეული განწყობით მივდივართ გადაცემის დასასრულისკენ და აქავე მინდა იმ შეშინებულ ადამიანებს კი არ დავცინის სიყვარულით მიმართ, სადაც კარები მოხურეს და ოჯახებში დაბრუნდნენ, შევახსენო ძველი აღთქმიდან, ძალიან საინტერესოა, როცა უფალი ეუბნება მოსეს და ანგელოზებს აგზავნის, რომ ისრაელიანებმა, იმიტომ რომ სიკვდილის ანგელოზი ჩამოევლის ღამე, კარებზე კრავი დაკლან და სისხლი აცხონ და ანგელოზი რომელიც ჩამოევლის და მკარებზე ნახავს სიმბოლურად ამბობენ რომ ჯვარი იყო გამოსახული, ნახავს არ შეეხება და იქ არავინ არ მოკვდება. მხოლოდ სახში დაბრუნება და შეყუჟვა არაფერს არ გვიშველის, დავბრუნდეთ ღმერთთან, ჭეშმარიტი აღმსარებლობით და ჩვენ კარებზე და ჩვენს ოჯახებში ჯვრები გამოვსახოთ და ბოროტება და პანდემია და სხვა ჭირი და კატაკლიზმები აღწდება ჩვენ, გესმით? აღწდება, ოღონდ არაცრუ სარწმუნოებით და ვაი სარწმუნოებით, ჭეშმარიტი აღმსარებლობით და ვეტყვით ცოლებს, ქმრებს, შვილებს, რომ მოდი, ჩვენ ერთმანეთს უთხრათ ახლა აღსარება. აი, შვილებო, აბა რას ფიქრობთ ჩემზე? მითხარით ახლა დაწერეთ და ჩვენთ არ მოაწერო ხელი ისე დამიტოვე კარებთან. ხლა ცოლი რას ფიქრობს ქმარზე და ქმარი ცოლზე, ეს გასაგებია თვითონ არ ყვევენ ერთმანეთში. მეზობლებს უთხრათ შეიძლება ნათესავებს, ახლობლებს, მეგობრებს, ძალიან დაგვეხმარება გამოსწორებაში. აი ბოლო გადაცემის ბოლოსკენ შემოვიტოვე ეს კითხვა, რომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფრის თავი და დასაწყისი სტარტი არის მორჩილება. სადაც სიყვარულია, იქ ღმერთია და თუ არის სიყვარული, იქ უნდა იყოს მორჩილება. მორჩილება მე თუნდ 1 წლის წინ კიდევ სხვანაირად მესმოდა, მორჩილება ეს არის თანამოაზრეობა. ყველა ადამიანს ეპოვოს ერთმანეთში თანამოაზრე. საზოგადოების, ყველა სეგმენტის, ყველა პლატფორმის, ანუ გაერთიანებული იყვნენ საერთო მიზნისკენ და მორჩილებაში მე ვფიქრობ ყველაზე რთული და ამავე დროს ასიამოვნო არის სიყვარულით მორჩილება. ქრისტე ამბობს რომ თუ მე გიყვარვართ, ჩემი მცნებები დაიცავით. მორჩილება არის მცნებების დაცვა. როცა შენ ამბობ რომ ღმერთი გიყვარს, მაგრამ არ ემორჩილები. მასწავლებელი რო გიყვარს, ხო ემორჩილები. ნახეთ, შვილო, დაუჯერე მასწავლებელს. დაჯერება ამორჩილება, რომ ჯერა მე შენი რომ დამეხმარები და კარგად მასწავლი ფიზიკას ან ქიმიას და გემორჩილები. ჯერა მამაო მე შენი რომ შენ ცხონებაში დამეხმარები და გიჯერებ შენ. ხა წარმოვიდგინე, თუ შენ მამაო გიყვარს და არ უჯერებ, რა გამოდის? მასწავლებელი მიყვარს, მაგრამ არ უჯერებ. უკვე აბსურდია, ხო? ამიტომ თუ გიყვარს ღმერთი, უნდა დაუჯერო პატრიარქს, უნდა დაუჯერო მოძღვარს და ეს არის მორჩილება ზუსტად. ოღონდ ბრმა მორჩილება კი არ არის. ბრმა წინამძღოლის მიმყოლნი ორივე ორმოში ჩავარდებიან. მომბაზეთ მე, პავლე ამბობს, როგორც მე ქრისტეს. პატრიარქი ბაძავს ქრისტეს, პავლეს და ჩვენ უნდა პატრიარქს მივბაძოთ. შენ მე უნდა მომბაძო, შენ მაშვილება, შენ უნდა მოგბაძონ. ეს არის მორჩილება. ოღონდ კი როგორც კი დავინახავ, რომ შენ ორმოში ვარდები,
მე გაგაფრთხილებ. შეიძლება მამაო ვარდებოდეს ორმოში და უნდა უთხრა მამაო, მე მგონი ორმოში ვარდებით. და თუ არ დაგიჯერა, მაშინ უნდა დაანებო თავი, ხო? ასე რომ მორჩილება არის სიყვარულის გამოვლინება და თუ გიყვარს ღმერთი, უნდა მცნებები დავიცვათ. თუ გიყვარს ქმარი, ცოლი უნდა დაემორჩილოთ, თუ გიყვარს ცოლი, უნდა პატივისცე დაემორჩილოთ, თუ შვილებს უყვართ მშობლები, უნდა დაუჯერონ, როგორც მშობლები უჯერებენ მოძღვარს, როგორც მოძღვარი უჯერებს ეპისკოპოსს, როგორც ეპისკოპოსი უჯერებს პატრიარქს. აი რა აკლია საქართველოს. გამოდის პატრიარქი ერთს ამბობს, წმინდა სინოდიც იგივეს და გარკვეული მოძღვარი და გარკვეული თვითმარქვია ქრისტიანი თავისას ქადაგებს, ხო? ეს უკვე აბდაუბდაა და ეს უკვე ძალიან ცუდად დამთავრდება. დაუჯეროთ გონიერ პატრიარქს, გონიერ წმინდა სინოდის წევრებს და ჩვენი ეკლესია ამ განსაცდელიდან გამოვა და მაგალითები ვიქნებით სოფლიოსთვის და განვიკურნოთ აი ამ მცირედ მორწმუნეობიდან, შიშებისგან, ურჩობისგან, უსიყვარულობისგან და მრავალი აბდაუბდა მდგომარეობისგან. მამაო ბოლოს მე მახსენდება ინგლისელი მწერლის ბარნსის ერთადერთი ამბავი, რომელიც იწყება ასე: რას აიჩევდით, მეტ სიყვარულს და მეტ ტანჯვას, თუ ნაკლებ სიყვარულს და ნაკლებ ტანჯვას? ჩვენი რადიო მსმენელები და სრულიად საქართველო ირჩევს ბევრ სიყვარულიან ქმედებას და მორჩილებით, მამაო, ჩვენ დაველოდებით მომავალს ქრისტიანული ცხოვრების წესის შესაბამისად. ასე მინდა აპოკალიფსის სიტყვები, როგორ მთავრდება მათეს აღარებაში, ბოლომდის მომთმენი გადარჩება. ეს ყველა უნდა იმახსოვროს. გაგვაფრთხილა ღმერთმა, რომ ჭირი გექნებათ. წარმოვიდგინე, ხო, ახლა ვინ გააფრთხილებდა? აი ჭეშმარიტი მოძღვარი, ხო, უნდა სიმართლეზე ზოგიერთ ყოდა, რომ არა ყველაფერი კარგად იქნება, არა. ჩვენმა მოძღვარმა გითხრა, მე გამდევნეს, თქვენს გაგდევნიან. სოფელში ჭირი გექნებათ, მაგრამ ამ ჭირში მე თქვენთან ვიქნებით და სოფელი მე დავამარცხე. და ბოლომდის მომთმენი გადარჩებით. და ჩვენ გვინდა აპატეთ ისე რუსთავებს უნდა მივმართოთ, თულ ხინი გვინდა ღვთისაგან, ჭირიცა შევიწყნაროთ და ჩვენ ჭირი შეწყნარება არ გვინდა ქართველებს, სულ ხინი და ტაშფანდურა გვინდა, მაგრამ ხანდახან ჭირიც აუცილებელია ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე. ამიტომ ჭირი შევიწყნაროთ და ხინის დრო დადგება ძალიან მალე. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. გადაცემას უძღვებოდა ტრადიციულად ნარიყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. მე კი თანაწამყვანი პედაგოგი სოფია მშვილდაძე. მადლობა სოფია. მადლობა მამაო, შევეცდებით, რომ ყველა ჩვენგანი იყოს უფრო მეტად ჭეშმარიტი ქრისტიანი ვიდრე აქამდე.